პირველი იმის ბავშვთათვის საერთაშორისო დღესთანდაკავშირებით ოფშირებით მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრმა, გამგეობის კულტურისა და სპორტის სამსახურმა და ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა სახის ღონისძიებები გამართეს. დილიდან კულტურის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე ღონისძიების დამსწრეფ ბავშვებს ართობდნენ ანიმატორები. აღნიშნულ ტერიტორიაზე მოეწყო ფერადი ცარცებით ასფალტზე ხატვა. ასევე ჩატარდა სპორტული შეჯიბრები პატარა სპორტსმენებს შორის. ღონისძიების ფარგლებში ღია ქვეშ დაუკრა კულტურის ცენტრთან არსებულმა ბენდმა უგმა გადამისა პატარების წინაშე წარსდნენ თავიანთი თანატოლები აკრობატული ნომრებით. ჩვენი ერთ ღონისძიებაა, მინდა მარნეულის მოსახლეობას მიულოცო ეს ყინვალე დღესასწაული ბავშვთა საერთაშორისო დღე, უსურვო ყველა ბავშვები, ჯანმრთელები, ლამაზები, ბედნიერები და კარგი განათლებული ბავშვები გაზრდილიყვნენ და ესახელებინოთ ქვეყანა. ნინოობას ულოცავ თუ ყველას კიდევ დღევანდელი დღესასწაული არის და ვარავდეთ ვერთი ისავლონ, გაახარონ და ჩვენ კიდე მთავრობის წარმომადგენლები, რაც არ უნდა დიდამდებს იყოს, არა ბიჭო და ყველანი მათ სამსახურში ვარ და მათ წინაშე ვარ თვალდებული. ყველანი ბავშვები მსახურები ვარ და ვესტებით, რომ ყველაფერი გავაკეთოთ მათი ბედნიერი მომავლისთვის. პირველ რიგში მე ყველა ჩვენი რაიონის მაცხოვრებელ ბავშვებს მიულოცავ ბავშვთა საერთაშორისო დღეს და არა მარტო ჩვენი რაიონის, მთელი საქართველოს და მსოფლიოს ბავშვებს მიულოცავ ბავშვთა დღეს. მე უსურვებდი, რომ ისინი ცხოვრობდნენ მშვიდობიან ქვეყანაში, იყვნენ ჯანმრთელები, ბედნიერები და წარმატებულები. აღნიშნულ დღესთან დაკავშირებით ჩვენ ახლა ნეოში გადადება ღონისძიება ადგილობრივი მუნიციპალიტეტის არასამთავრობო ორგანიზაციების და რა თქმა უნდა კულტურის სახლის ინიციატივით სხვადასხვა მრავალფეროვანი ღონისძიებები ჩატარდა დღეს, სადაც გაიხადეს ბავშვებმა და მოხარული ვარო დღევანდელ დღეს რამდენი ბავშვი ესწრება. ჩვენ ბავშვებს მიულოცავ ბავშვთა დაცვის დღე, ძალიან კარგია, რომ იღნიშნება ყოველწლიურად ბავშვთა დაცვის დღე და უფრო მეტი გასართობი უნდა ქონდეს ჩვენ ბავშვებს, რომ უფრო კარგად რომ იყოს ღონისძიება, უფრო მეტად უნდა იყოს დაგეგმილი. სხვაგან უფრო კარგად არის და მინდოდა, რომ ჩვენ რაიონში უკეთესი ყოფილიყო. მე ხარი არა ბავშვთა დაცვის დღეა და დღევანდელ დღეს ზეიმობ. მინდა დღევანდელი დღე მიულოცო მსოფლიო ბავშვებს, საქართველოს ბავშვებს და განსაკუთრებით მარნეულის მკვიდრ ბავშვებს. მინდა უღრუბლოცა და ძალიან დიდი ბედნიერება ვუსურვოთ. სწორედ ამის გამო მარნეულის მუნიციპალიტეტში მათთვის მოეწყო საზეიმო პატარა ზეიმი, უფრო სწორად სხვადასხვა გასართობებით და იმედი გვაქვს, რომ მათთვის ერთი პატარა ლამაზი დღე შევქმენით დღევანდელი ჩვენი გარდით. დღეს 1 ივნისია, ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე და ყოველთვის ჩვენი ორგანიზაცია. ჩვენი ორგანიზაცია საქართველოს ახალგაზრდა აზერბაიჯანელთა კავშირი. ყოველთვის მათ გვერდით ვდგავართ. ჩვენი ორგანიზაცია გამგეობა, სახალხო დამცველის აპარატი, ყველანი ერთად ვართ და აღნიშნავთ დღევანდელ დღეს. გამსი ღონისძიებების ჩატარება უკვე ტრადიციად იქცა, მეხუთე წელია აღნიშნავთ. მე ვულოცავ ყველა ბავშვს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს, რა თქმა უნდა მათ მშობლებთან ერთად.